24 წლის ნიკა თუთაშვილის მკვლელობაში ბრალდებულისთვის გამოტანილ გამამართლებელ განაჩენს პროკურატურა სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. დაცვის მხარე კი კმაყოფილია, ამბობს, რომ ლევან სირაბიძე აუცილებელი მოგერიების ფარგლებში მოქმედებდა. მოკლულის ოჯახი მოსამართლეს ქართული ეთნების დაკვეთის შესრულებაში აღარ Titsi Shwers, Braldebulis Bidzashvilisken, Richard Sirabidzisken, Romelic Batumis Sakrebulos Evria, Martueli Partiidan. Mas formula telefonit da ukavshirda, tumca kitkhvebs ar pasukhobs, detalebit Georgi Kvizhinadzea pirdapir etershi. Sakmis prokurors miachinia rom mosamartle obiecturad arshiaphasa sakmeshi tsarmodgenili mtkitsebulebebi radganats obiecturi shephasebis farglebshi mosamartle miigebda ertadert gadaqvetilebas es aris gamamtqunebeli gadaqvetileba ambobs sakmis prokurori is ambobs rom es gadaqvetileba aris ukanono romelis gasachivrdeba zemdgom instantsiashe sakhmtsipo mbraldebeli gamotkvams imets rom saapelatsio sasamartlo obiecturat imchelebs sakmis gan Luisa da gadaqvetilebis miqebisas da Levan Sirabidzes damnashave tsnobs rat sheekheba datsvis mkharis pozitsias. Braldebulis advokats miachnia rom sasamartlos ertaderti gadaqvetileba unda gamoetana da es aris gamamartlebeli gadaqvetileba advokats mostsos mosamartlis gadaqvetileba romelits tatpiris gareshe miigo sakmis mosamartlem da ambobs rom Levan Sirabidze mokmedebda autsilebeli mogeriebis farglebshi da es dasturdeba sakmeshi arsebuli mtkitsebuli რაც შეეხება ოჯახის წევრების რეაქციას ბუნებრივია მოსამართლის გადაწყვეტილებას ხმაური და პროტესტი მოყვა სასამართლო სხდომათა დარბაში და ისინი აპელირებდნენ რომ რიჩარდ სირაბიძე რომელიც გახლავთ ქართული ოცნების საკრებულოს წევრი ბათუმში ის ზეგავლენას ახდენდა მოწმეებზე მისი დაკვეთით შეცვალეს მოწმეებმა ჩვენებები სასამართლო პროცესზე და ასევე მოსამართლეზეც ხორციელდებოდა ზეწოლა ოჯახის წევრების თქმით თუმცა მათ არ ქონდათ იმედი მისა რომ მოსამართლე მიიღებდა გამამართლებელ გადაწყვეტილებას ამ გარემოებების გამოც კი თუმცა ოჯახის წევრების ამ ბრალდებებთან დაკავშირებით ჩვენ ბუნებრივია დავუკავშირდით რიჩარდ სირაბიძეს ბათუმის საკრებულოს წევრს ქართული ოცნებიდან მან თავდაპირველად უპასუხა ჩვენ სატელეფონო ზარს შემდგომში უკვე მოიმიზეზა რომ ჩვენი ხმა მას არესმოდა და ტელეფონი გაგვითიშა ამის შემდეგ მალევე რამდენიმე წამში გადავურეკეთ ხელთავიდან რიჩარდ სირაბიძეს მან მობილური ტელეფონი ფონი სხვას მიაწოდა და როდესაც ვუთხარით რომ ვუთხარი რომ გიორგი კუჟინაძე უკავშირდებოდა შემდგომში ისევ გაგვითიშეს მობილური ტელეფონი ამის შემდეგ კი ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს ბუნებრივია უპასუხოდ რჩება იმ ბრალდებებზე პასუხი რომელსაც რიჩარდ სირაბიძეს მოკლული 22 წლის ნიკა თუთაშვილის ოჯახის წევრები უყენებენ გამარჯობათ Alo. Batono Richard, gamarjoba. Alo. Kesmit Batono Richard. Alo. Batono Richard, kesmit chveni khma. Alo. Kia, kisme. Batoni Richardi mindoda. Georgi Kvizhinadze უკავშირდება. Მქონდა მოლოდინი, რომ სასამართლო გაიზიარებდა სწორედ ასეთ პოზიციას ბრალდების მხარესაც, თუმცა რატომღაც სასამართლომ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. Ჩვენ აუცილებლად გავასაჩივრებთ აღნიშნულ გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში და გვაქვს მოლოდინი, რომ სააპელაციო სასამართლო ობიექტურად შეაფასებს წარმოქმნილ მტკიცებულებებს და გამოიტანს გამამტყუნებელ განაჩენს. მოწმეთა ჩვენებებით, გამოკვლეული ვიდეო ჩანაწერებით, ერთობლივი ლოგიკური შეფასების შედეგად სასახად მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ ბრალდებული არ იმყოფებოდა აუცილებელი მოგერიების მდგომარეობაში. შესაბამისად, სასამართლო აღნიშნული გადაწყვეტილება უკანონო არის. სასამართლო მიიღო დღეს ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, რაც შეიძლებოდა მიღებულიყო ამ საქმეზე და რასაც ადასტურებდა ყველა ის ფაქტობრივი გარემოება და მტკიცებულება, რაც გამოკვლეული იქნა სასამართლოში და ეს მტკიცებულები წარმოდგენილი იყო ორივე მხარის მიერ, მათ შორის პროკურატურის მიერაც. შესაბამისად, ჩვენ ამ საქმეში არ მოგვიხდენია რამე განსაკუთრებით ბევრი მტკიცებულების წარმოდგენა, გამომდინარე იქედან, რომ ფაქტი ცხადი იყო, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ დაცვის გარეშე ყოფილი უმყოფება და აუცილებელი მოგერიების ფარგლებში
Moculului 22 წლის Nicat Utașulis ოჯახის წევრები საქმის განხილვის დაწყებიდან მალევე საუბრობდნენ იმაზე, რომ 22 წლის Nicat Utașulis მკვლელობაში ბრალდებული Levan Sirabidzis ბიძაშვილი, რომელიც გახლავთ ქართული ოცნების ბათუმის საკრებულოს წევრი, ის ზეგავლენას ახდენდა მოწმეებზე და მოსამართლეზე და საქმის მიმდინარეობაში ერეოდა, თუმცა როგორც უკვე ნახეთ და თქვენ მოისმინეთ ამ ბრალდებებზე საპასუხო ჩვენ ბუნებრივია დავუკავშირდით Richard Sirabidzes, რომელმაც ჩვენს მიერ დასმულ კითხვებს არ უპასუხა და ტელეფონი გაგვითიშა.